ახლა შეგვიძლია ეს ორივე prefab-ებად გადავაკეთოთ. ავიღოთ Gold-ი და HP და ჩავაგდოთ prefab-ებში. რომელიც უფრო გამოსადეგარი იქნება. და ახლა შეგვიძლია აქედან send-დან წავშალოთ ეს ორივე და მაშინ გამოიძახოთ, როდესაც მაგალითად მოწინააღმდეგის მოკლოს პერსონაჟი. Ну Gold-ი უფრო ალბათ ჩვეულებრივი იქნება ხოლმე სხვადასხვა ადგილებზე, მაგრამ HP მაშინ უფრო გამოჩნდება, როდესაც მოწინააღმდეგის მოკლობთ. ამიტომ ამოგეცოთ enemy controller-ი. აქ შევქნათ ახალი ველი serialized field-ი, რომელიც იქნება game object და ორგოთ სახელი HP. ახლა მოვნიშნოთ enemy, ჩამოვიდეთ ტაბლა და იმ ველში სადაც გვქვს HP, უნდა ჩავაგდოთ ჩვენი HP game object-ი. ახლა ჩამოვიდეთ იქ, სადაც enemy კვდება. ჩამოვიდეთ ამ ორი ტაბლა და დავწეროთ instantiate ჩხილებში, რას ვიძახებთ. ეს იქნება ჩვენი game object-ი, რომელიც არის HP. დავწეროთ HP ძიმე. ახლა გვინდა მივუწეთ პოზიცია, რა ადგილას უნდა გაჩდეს ჩვენი HP game object transform.position. და შემდეგ გვინდა quaternion.identity. quaternion-ის უფრო იყენებ ახლა სამ განზომილებიან მოძრაობაში, identity უბრალოდ ვუწევთ, რომ z პოზიციის ეფექტი არ გჭირდება. ახლა წესი, როდესაც მოწინააღმდეგე მოკვდება, უნდა გაჩდეს იმის ადგილას HP-ის game object-ი. გევატარო. თავზე დახტობა თუ მუშაობს, ნახოთ ეგეც. გევატარო, თან აიღო სიცოცხლე. თუმცა გამოლობაში თავზე როცა დაახდება პერსონაჟი, თან მაღლა ავაგდებთ სოდათი. მაგრამ ჯერჯერობით ეგ არის. ეხლა როდესაც მოწინააღმდეგეს ვკლავთ, ყოველ ჯერზე ჩდება ჩვენი სიცოცხლე. ამის გამოსასწორებლად შეგვიძლია გამოვიყენოთ random.range, რომელიც შემთხვევითობის პრინციპით გამოაჩენს სიცოცხლეს თუ მოკვდა. შეგვიძლია ეს დავაყენოთ 50%-ზე ან უფრო ნაკლებზე. ესე გავაკეთეთ, ამოკეცოთ სკრიპტი. გადავიდეთ enemy controller-ში, სადაც ვიძახებთ ჩვენ HP-ს და ჩავსვათ if statement-ში. მაგრამ ახლა უნდა დავფიქრდეთ და მოვიფიქროთ მაგალითი, რა შემთხვევაში გამოვიძახოთ ეს game object-ი, რომ არ გამოჩნდეს მოწინააღმდეგის ყოველ სიკვდილზე. პირველ რიგში შევქმნი რაიმე ცვლად, იქნება ეს მაგალითის integer-ი და დავარკვევთ randomize. შემდეგ update-ში ჩამოვიდეთ. randomize მუდრის random.range ერთიან დათამდე. მოკლედ, როდესაც randomize გამოვიძახებთ, ის იქნება ერთიდან დათამდე ნებისმიერი რიცხვი. და if statement-ში შეგვიძლია ჩავსვათ instantiate-ი, რომ თუ randomize-ი არის 5-ზე ნაკლები, მხოლოდ მაშინ გამოვიძახოთ. და ყოველ ჯერზე როცა გამოვიძახებთ, შეიძლება ეს 5-ზე მეტი იყოს, მაგ შემთხვევაში ვერ არ გამოიძახებს ჩვენი if statement-ი ამ game object-ს. ჩავწეროთ if randomize ნაკლებია 5-ზე, ან მეტია 5-ზე, ნაკლებია ჩავწეროთ. მაშინ გამოვიძახოთ ჩვენი instantiate. ეს ეს პატარა კოდი გააკეთებს იმას, რომ ყოველ ჯერზე არ გაჩდება გული, როდესაც მოწინააღმდეგეს მოკლავთ. და უბრალოდ ნახოთ, ახლა შევამოწმოთ თუ იმუშავებს. ახლა გაჩდა. კიდევ. რაღაც პრობლემა, თუ ყოველ ჯერზე იძახებს, შეიძლება დამთხოვა, მაგრამ სიფრთხილისთვის ჩამოვიდეთ. და დავწეროთ debug log. debug log
randomize. რომ ღირებულება ვნახოთ ყოველ ჯერზე რა არის. ნორთხელავთ იცვლება ეს კოდი ყოველ ფრეიმზე და პერსონაჟი ეხა რო განადგურდა, არ დააგდო სიცოცხლე. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი კოდი ჩვეულებრივ რომ მუშაობს, უბრალოდ გამთხოვა იყო რამოდენიმე ჯერ, როცა ვცადეთ თავიდან მოგვლამისი. რა თქმა უნდა, შეგვიძლია პროცენტი დავწიოთ გამოჩენის, თუ მაგალითისთვის რანდომაიზი ნაკლებია, აქ მივუთებთ 2-ს, ხოლმე მაშინ გამოიძახებს. ეგ იმას ნიშნავს, რომ 80% თითქმის შევამცირებთ დაგდების შანსს და შეგიძლიათ თქვენი დაარეგულიროთ ეს ყველაფერი. მე დავტოვებ ამას როგორც არის. ძალიან არ მინდა გაიწელოს ეს ვიდეო, ამიტომ დღეისთვის სულ ეს არის. მადლობა ყურადღებისთვის და მოვალ შეხვედრამდე.